მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, ეთერშია სოლო. დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს პირველი ქართული ეპატაჟური ჯგუფი Young Georgian Lolitas. Ну, რა თქმა უნდა, собственная персона, Ника Качарови და ჯგუფის გიტარისტი, ასევე ლევან შანშიაშვილი. საღამოშიდობისა. საღამოშიდობისა. და რა დრომდე გაგრძელდება ესე Young ყოველ შემთხვევაში, რომელ ასაკამდე უნდა იყოს? ესე უკვე მაწუხებს. უკვე გაწუხებს. უკვე დიდი ხანია მაწუხებს. კი, ძალიან კარგი. მაშინ დავიწყოთ პრინციპში სულ თავიდან. ახლა შე რო იყო არა მამაშენის შვილი. ხო, მე არც გამიკვირდებოდა რომ პრინციპში ახალგაზრდას უცებ მოუნდა რაღაც მუსიკოსი გახდეს პოპულარული და რაღაცა შექმნას ჯგუფი, მაგრამ რა თქმა უნდა მამის გავლენა ამ შემთხვევაში იქონია ასე ვთქვათ გავლენა თუ არა? კი, ხო. და ისე მკაცრი იყო რა მითითებებს გაძლევდა? საერთოდ თუ მუსიკალურ რა თქმა უნდა, საერთოდ რაღაცა სკოლას გადამაცდნენ ეკი. საერთოდ არ იყო მკაცრი და მუსიკალურ ფრით არ ერევა ჩემ მუსიკალურ კარიერაში რა. ხანდახან მოდის და ვასმენებს იმას, ისე არანაირი. ისე აი დღესდღეობით ახლა რა მდგომარეობაშია, მე სხვათა შორის უვაპირებ, მოვიყვანო ვალერი კაჩაროვი და ელემენტარულად ვკითხო, რომ აი ეს ადამიანი, ვინც თავის დროზე ამ სულ ყველაფერს აკეთებდა, გვთავაზობდა მშვენიერ, ასე ვთქვათ, აჟღერებულ ბიტლების რეპერტუარს და ნუ თვითონაც ჰქონდა რაღაც თავისი ხარიზმაც, თავისი დამოკიდებულება. აი დღესდღეობით რას აკეთებს იქნებ პერიოდის სიტყვა? მაინც მე არ ვიცი, მაგრამ რაღაცა ახალ პროგრამას აპირებს, მეგონი. ხო რა? ნუ თავის სიმღერებს რა. კარგი, დავანებოთ მაშინ ვალერას თავი, გადავიდეთ Young Georgian Lolitas. Lolitas თუ Lolitas? ნუ ეს არის რა. ხო. ეგეც ეს გემოვნების Young როდის დაიწყო ეს ყველაფერი? საერთოდ დაიწყო დიდი ხანია. ეს ყველაფერი დაიწყო 94 წელს, მაგრამ Young Georgian Lolitas დაიწყო 2001 წელს, 2000-ში სადღაც. იმის მერე ბევრი ხალხი იცვლებოდა და მოვედით აქამდე. ანუ ჯგუფი წევრები იცვლებოდა. კარგი, გვაქვს ახლა ჩვენ საშუალება რომ სიუჟეტი ვნახოთ, რომელშიც უფრო კარგად და დაწვრილებით გავიგებთ Young Georgian Lolitas თუ Z-ზე. Z. ნიკა კაჩაროვი დაიბადა თბილისში 1980 წლის 22 ივნისს. ბავშვობიდან მუსიკალურ გარემოში იზრდებოდა. მამას ვალერი კაჩაროვს 80-იან წლებში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ჯგუფი ბლიცი ჰყავდა. ოჯახური ტრადიციების გათვალისწინებით ნიკამ თავისი პირველი ჯგუფისთვის მირარ ბიტლსის რეპერტუარი აირჩია. თუმცა ეს ყველაფერი იქამდე იყო, ვიდრე ნიკა ნირვანას მოусმენდა. ამის შემდეგ მისი მუსიკალური განვითარება სხვა გზით წავიდა. Young Georgian Lolitas ჯგუფს სპონტანურად დაერქვა 2001 წელს ფესტივალ მზიურზე გასვლის წინ. ჯგუფისთვის სიმღერებს ძირითადად ნიკა წერს. კომპოზიციები რეპეტიციებზე მუშავდება და ამის შემდეგ იღებს საბოლოო სახეს. ჯერჯერობით Young Georgian Lolitas არც ერთი ალბომი არ გამოუშვა. ამ საქმით უცხოელები დაინტერესდნენ. მას შემდეგ რაც ნიკამ ერთ-ერთ ბრიტანულ ვებგვერდზე თავისი 4 სიმღერა ჩატვირთა. ისე უბრალოდ ჩატვირთული 4 სიმღერა ერთი თვის განმავლობაში ართმობდა ჩარტში საპრიზო ადგილებს. Young Georgian Lolitas კვირის საუკეთესო ჯგუფად დასახელდა, ხოლო მათი 2 სიმღერა ვებგვერდის მიერ გამოშვებულ CD-ში შევა. ნიკა საკუთარი სიმღერების ვიდეო ვერსიების გადაღებითაც არის დაკავებული. მისი ბოლო ნამუშევარია ყვითელი ბადი. და ეს უბრალოდ ჩატვირთე, ესე უბრალოდ მოხდა ჩარტებში და ახლა გამოვა CD-ზე. და რაიმე კონტრაქტებზე ხო არ არის საუბარი ამის? ეს ამ საიტის პატრონს
უფროსის პატრონი დამიკავშირდა და თხოვა რა თუ შეიძლება რა. ესე იგი უნდა რომ დაბეჭოს ჩვენი CD მთლიანი ალბომი. მთლიანი ალბომი. არ მოსულა იქ ისე რომ ჩამწერი დისკები დააგზავნო ჩამწერ კომპანიაში. უნდა დაბეჭდო პრომო დისკები და უნდა რომ დაბეჭოს ჩვენი პრომო დისკები და დააგზავნოს და რა ვიცი რა გამოვა. იმედია ვინმე მოგვაწერინებს კონტრაქტს. და რა არის ისათვის საჭირო რომ ეს პრომო დისკები გაუგზავნოთ? გაუგზავნოთ არა. მე უკვე გაუგზავნე ჩემი დისკი, კოპია ერთი. და ის აპერს თვითონ უნდა დაბეჭდოს ეს დისკები. ეთქობა დაინტერესდა და ჩათვალო რომ რაღაც საინტერესოა რომ თუ ანუ ეს სხვა დანარჩენი პროდიუსერები უნდა დაინტერესდნენ. ხო, მთავარი თვითონ კომპანიები, ვინც პატარა ტირაჟს დაბეჭდოს თვითონ რა. ხო, ნუ მე იმის შემდეგ წამოვა კონტრაქტები და ასე შემდეგ. ალბათ ამანაც განაპირობა ის რომ ძირითადად ინგლისურ ენაზე წერით, ხო? და კიდე აქვს გერმანული ტექსტები. ნუ ეს გერმანული შემთხვევისად. ხო, რა იცი? მაინც არ ვიცი რა, შინაარსები. ისე. ხო. რაც შეეხება ყვითელ ბადს, ფაქტურად ამან განაპირობა ეს თვითონ ტერმინი ეპატაჟური, იმიტომ რომ სხვადასხვა მუსიკალურ პროგრამებში, ნუ სხვადასხვა არხებზე აი ესე მოგიხსენიებენ, ანუ ერთგვარად სკანდალურად ცნობილი ჯგუფი და ასე შემდეგ. ნუ პრინციპში თქვენ რეპერტუარში მე მგონი მარტო ეს ერთი კომპოზიცია, რომელიც ნუ ცოტა არ იყოს, ნუ ოდნავ ასე ვთქვათ, სულ ოდნავ. და აი დანარჩენი კომპოზიციები რამდენია საერთოდ, რამდენი კომპოზიცია შედგება? მთელი ცხოვრების განმავლობაში ბევრი მაგაგეთებული, მაგრამ არა, ამ ალბომთან დაკავშირებით. ამ ალბომით სრული ალბომი არ არის, ეს არის EP არის. პატარა მინისიდით რო რა, ხო, არ ვიცი. 7 სიმღერაა, მაგრამ ნუ ჯერ კიდევ ამაძებ რაღაცა ხა, ჩავწერეთ რაღაცა. ნუ დემო, როგორც დემო მასალა. ხო, დემო მასალა. ეს 7 სიმღერა, რაც მე ვთვლი, რომ შეიძლება ხალხს აჩვენო. გასაგები. პირველი კომპოზიცია გახსოვს შენი საერთო პირველი რაც შექმენ? ეს პირველი არა. მახსოვს პირველი ჯგუფთან ერთად რაც გავაკეთე. Monkey იყო. რომელი წელი იყო? 1995 იყო. 94-დან დაიწყე, ხო? ხო, იქ ნუ სანამ აკორდებს სწავლობდით. სხვის სიმღერებს უკრავენ. ნუ პრინციპში ეს ის პერიოდი იყო, როცა ჩვენ ქვეყანაში ზოგადად არ იყო საკმაოდ ისეთი მძიმე მდგომარეობა იყო და ალბათ ყველას ჰქონდა იმედი, რომ აი გავიდოდა 5 წელი, 10 წელი და როქსაც მოითხოვდა ხალხი კარგ მუსიკას, რაღაც უფრო მეტი შესაძლებლობები გაუჩნდებოდა, მაგრამ ესე არ მოხდა. მძიმე კი იყო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაშინ უფრო გაიდრო იყო ალტერნატიული მუსიკისთვის და საერთო ალტერნატიული ხელოვნებისთვის. არ იყო რაღაც. უფრო ბევრი ჭარბობდა ალტერნატიული ხელოვნება. რავი, შეიძლება ჩემთან მოდიოდა მარტო ალტერნატიული ხელოვნება. გასაგებია, ნუ რაღაც გარკვეულმა პირობებმა შეცვალა ეს უღალაფერი, ახლა ხო, შოუ ბიზნესი. ხო, ბატონობს, მაგრამ მე მაინც სადღაც საყურადღებოდ მეჩვენება ის ფაქტი, რომ შეიძლება ითქვას იქნებ თქვენი ინერტულობისგან გამომდინარე. რა თქმა უნდა, მე ძალიან კარგად მესმის, რომ ახლა ბენდს ყოველთვის ჭირდება რაღაც გარკვეული სახსრები. ეს ელემენტარულად არ ხდება, ხო, რომ პოპ მუსიკოსი გამოდის, იმას ელემენტარულად მიკროფონი ჭირდება და ისიც ჩართული არ არის აუცილებელი იყოს, ხო? ანუ უბრალოდ თავია არტიკულაცია დაარქვიოს, ძალიან დიდი აცნენები არ ქონდეს, ასე ვთქვათ, ფონოგრამასთან. ესე აქ არ ხდება. მაგრამ არც იმ ერთობლიობას გრძნობ, ასე ვთქვათ, ცოცხლად შემსრულებლების, რომ თქვენ რაღაცნაირად ცდილობთ, რომ აი გაჭრათ, ხო, ეს, რომ აიძულოთ მაყურებელი, რაღაცნაირად რომ იაროს, ასე ვთქვათ, თქვენ კონცერტებზე. რატო ხა გეტყვით? მე ვთვლი, რომ არ არის მოთხოვნილება და მოთხოვნილება რო არ არის, ჯგუფები არ რეპეტიციობენ რა. არაფერს არ აკეთებენ. აი, თქვათ რაღაც კონცერტი გამიშდა 2 დღით ადრე. უცებ რეპეტიციებენ, გამოდიან და ხალხი რომ მოვა კონცერტზე 2 დღეში რა შეიძლება გააკეთო, კაი. ნუ კი, შეიძლება რამე გააკეთო, მაგრამ მაინც და მაინც კარგს ვერაფერს ვერ გააკეთო. მოდიან სუდი ხმა დგას, თრალები რაღაცა, არასერიოზულად უძგება ხალხი. ჩვენ სუფიზლები გამოდივართ რა კონცერტზე. სუფიზლები გამოდივართ. სუ. ეს ერთგვარი ესეთი და მომზადებით. ჩვენ რა ვიცი, სერიოზულად ვეკიდებით, ხუებს რა ვიცი, ხო მე ვერ
აქედან გამომდინარე, ის ბოლო კონცერტი, რომელიც მიეცით, ხო, ერთ-ერთი ამას წინათ მახსოვს. კი. ხო, საკმაოდ ბევრი ხალხიც იყო და მე ძალიან მესიამოვნე ის ფაქტი, მე სამწუხაროდ ვერ ვიყავი, მაგრამ ვაი, მაესტროს სასიამოვნო ფაქტი იყო, რომ ის გამოდიოდა ყველა ძალიან კმაყოფილი იყო, იმიტომ რომ კონცერტის სახე ჰქონდაო. შევეცადე. ხო, და ალბათ ესე იგი ეს არის პრობლემა, ძალიან. ხო, ჩვენ ფაქტობრივად ენთუზიაზმზე მუშაობს აქ რა. ხო, ეს კი. მით უმეტეს რომ ჩვენით ვაათროთ ბარემ. კიდე აუთვისებე ყამიერი არის, ხო, ამ საკითხში ყოველ შემთხვევაში ალტერნატიული მუსიკოსებისათვის, როკმენებისათვის და სხვა დანარჩენი. ვთქვით, რომ მაინც საქართველოსთვის შედარებით ისეთი გავაკეთოთ, რომელიც, რა ვიცი, რაღაც განსხვავდება რა სხვა კონცერტებისგან, რომელსაც აი ვთქვათ შედარებით, უფრო ახალ ბედა ჯგუფები აკეთებენ ჩვენთან შეიძლება ითქვას შედარებით. ისინი უფრო ისე არიან რაღაცა ეხა თქმის არ იყოს რაღაც ნუ თუათ თვალები და რაღაც მაგასთან დაკავშირებით არის ზუსტად სიფხიზლე და ესეთი რაღაც უფრო სერიოზულად მიდგომა რა თვითონ გინ კონცერტ გამოსწორდნენ ხო? ლევან, თქვენ პარალელურად სწავლობთ კიდევაც, ხო? კი, კონსერვატორიაში მეორე კურსი. მეორე კურსზე ეს კლასიკური გიტარის განხრა. კლასიკური გიტარა. ეს იყენებ ხამეში. აი, კლასიკურ უშლიხელს პირიქით სუმადა და გამოდი მანდიდან დაანებე თავი. სხვადასხვა რაღაცა არის კლასიკური და გიტარა, ცოტა. მაგრამ ისე საინტერესოც არის, ხო? ეს პრინციპში ახალ შესაძლებლობები ალბათ ბევრ და კი გიტარისტი გაკონ ნაულიცი ჩვენ ვნახავთ აუცილებლად ერთ-ერთ შენ კლიპს ორი გვაქვს ფაქტიურად მაინც არის დატრიალებული არსად მაგრამ ეს მოხდება აი კიდე რითი ცხოვრობ ხა გასაგებია ხა მუსიკა შენი ცხოვრების ალბათ ყველაზე ისეთი ნაწილია ხო რომელიც გულთან და შენს გონთან არის კავშირში მაგრამ კიდე რითი ხა არა მარტო ერთობის საერთოდ რითი ხარ დაკავებული ნუ ხანდახან ვიდეოს ვაკეთებ ხო მაქსიმალურად დიდხანი არ გამიგეთებია არაფერი ეხა აი რამდენიმე დღის წინ ვეხმარებოდი მეგობარს ოპერატორად მუშაობდი ასე ვთქვი. ნუ აი რაც ხელოვნებას შეეხება, ხან მივედმოვედები რაღაცებს. ნუ ყველგან გინდა მუსიკა. ხან გრაფიკას ცადე, მართალი არ გამომივიდა არაფერი. ნუ მუსიკის გარდა ყველაზე ძალიან ვიდეო გამომივიდა მე მგონი რაც მიცდია. კიდე რა სპორტით არ ვარ დაკავებული. ჩვენ ახლა პატარა მოკლე რუბრიკა გვექნება ატრიბუტიკა. ნუ ნიკუშა გაჩაროვის ასე ვთქვათ, ატრიბუტიკას ვიხილავთ, მერე კი განვაგრძობთ. აი რასაც ხედავთ, ყველაფერი ჩემს საყვარელ ატრიბუტიკაა. ძირთადად აქ ვაკეთებ მუსიკას. და აი ამით ეს ჩემს საყვარელი კომბია. და ეს ჩემს საყვარელი აკუსტიკური გიტარა. განახე. ორი თულა ერთ ტაქსში. ყველაზე ჩემი ბევრი გიტარა მაქვს ყველაზე. ამ ბოლო დროს ეს არის. კონცერტებზე ამაზე უკრავ. ეს არის უნივერსალურია. და ეს ჩემი საყვარელი კატა. აიში გავაგერდა. ჩემი საყვარელი სპოჩები. ხო, აი ეს ზივარს აღავს მოვიძრ სახში და
ვაკეთებ მუსიკას კომპიუტერში ვიწყებ, ან გიტარას დავწერ სიმღერას, ან კომპიუტერში დავწერ სიმღერას. ნუ რაც იწერება, აქ იწერება. ჩემი მიკროფონი მაქვს. მარტო მიკროფონში წერ. იმიტომ კი არა რომ მაგარია. უბრალოდ ისე. სხვა არ მაქვს. ეთერშია სოლო, დღეს მე სტუმრად ყავს Young Georgian Lolitas ნიკუშა კაჩაროვი და ლევან შანშიაშვილი. ლევან, ახლა შეკითხვა მაქვს შენთან, არც თუ ისე ხშირად მიძავს, ასე ვთქვათ, აკადემიური მუსიკის მუსიკოსებთან ურთიერთობა, შეხვედრა ბინდავერ ეთერში და აი მაინტერესებს, ახლა თავისთავად, შენ რასაც სწავლობ, ალბათ მოგწონს კიდევაც ის, რასაც სწავლობ და იმას, რასაც უკრავ სიტყვაზე Young Georgian Lolitas-ში, ესეც არანაკლებ გიყვარს. მაგრამ ცოტა საკმაოდ აბსოლუტურად სხვადასხვა მხარეებია, ხო? იქ რაღაც ბახის დაკვრა გიწევს, ალბათ ჰენდელი, აი მე მყავს მაგალითად ესეთ საყვარელი ესპანელი მუსიკოსი ისაკ ალბენისი, მის კომპოზიცია ლაიენდა, რაღაც ესეთი რაღაც ხო. ესა და ასე შემდეგ. აი ნიკუშა ხედავ რას უკრავ. და აი როგორ ათავსებ? აი არ გაქვს ხოლმე, იმიტომ რომ პრინციპში აი აკადემიურ მუსიკას, კლასიკურ მუსიკას ვინც უკრავს, იმას ხშირად ემართება აი სიტყვაზე აი ნუ ისეთი შეგრძნება, რომ აი სიტყვაზე, ნუ რა თქმა უნდა, როკი იმდენად შეიძლება თავისი ღრმა მას სხვა, ასე ვთქვათ, სხვა მომენტებია მასში გაცილებით უფრო საინტერესო და უფრო ისეთი დამოხტული, მაგრამ კლასიკურ მუსიკას აქვს აბსოლუტურად იმდენად ამოწურული მთლიანად ეს მთელი ეს მუსიკალური ფაბულები და აი შენ ხო არ გემართება ის რომ აი სიტყვაზე უკრავ რაღაცას და ახლა ნუ ძალიან მარტივია ხო პრინციპში ახლა ბასთან და მე მგონი უბრალოდ მე ვფიქრობ რომ არის სულიერ განწყობაზე დამოკიდებული თვითონ. ნუ ჩემში ეგრე არის ყოველ შემთხვევაში არასდროს არ მიჭერს თქვა კლასიკიდან გადართვა თქვა ალტერნატიულ მუსიკაზე. ან თუნდაც ხა ალტერნატიული მუსიკის გარდა თქვა ნუ იქ ჯაზს უსმენ რაღაცა, მაგრამ არ მაქვს ეს რაღაც პრობლემა რომ აი ერთიდან მეორეზე გადავერთო. იმიტომ რომ რაღაც ჯერ ერთი ალბათ ინსტრუმენტსაც აქვს ნიშნობა, ერთი და იგივე ინსტრუმენტი არის. ნუ სადაც იქაც რაზეც უკრავ, იქაც რაზეც უკრავ. და მეორე კიდე ის არის ალბათ რომ მაგრამ მეხმარება შეიძლება რაღაც ხა ისეთ კონკრეტულ პარტიას არ ვიგონებ იმის და მიხედვით. მაგრამ ნუ ჯერ რო თქვა კლასიკური სკოლა მაქვს რაღაც ნაწილი გავლილი, ეს ახლა თუნდაც იმაში რაც ჩემთვის იგივენაირად მნიშვნელოვანია, თუნდაც ეს ჯგუფის საქმე, თუნდაც ეს რაღაც რეპეტიციები, იქ რასაც უკრავ მოგეთ საერთოდ რა ვიცი რა, ეს სწავლა მეხმარება ზუსტად იმაში რომ გამოვიყენო მე ეს რაღაც სოდნა ალტერნატიულ მუსიკაში. შეიძლება კლასიკური ის არ ჩაჯდეს მაინც და მაინც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც მეხმარება. და როგორც ასეთი გადართვა კიდე საერთოდ არ არის ძნელი მე ვფიქრობ. იმიტომ რომ რაღაც სულიერ მდგომარეობაზე და განწყობაზეა დამოკიდებული. ნუ ნიკუშა არ გიშლის მაგაში, ხავს ხო? პირიქით გეხმარება. ძალიან საინტერესოა, ხო? იმიტომ, მაგრამ მაინც ძალიან ისე მეჩვენება მე, იმიტომ რომ კლასიკურ მუსიკას აქვს თავისი კანონები, ხო? ეს სიტყვაზე იმის დაჭერდა ალტერნატიულში ამის ზუსტად იმიდომაც არის ალტერნატიული, ხო? რომ სიტყვაზე ამის ანტიპოდი უნდა იყოს. ესე იგი შენ რაღაც ერთგვარი უნივერსალური გიტარისტი ხარ, რომ ამასაც და იმასაც. უნივერსალურია. მე მგონი ეგ არაფერ შუაში არის. უბრალოდ სიმართლე ვიკითხა, აი ისეთი განსხვავება არის, რომ რაღაც როგორ თქვა, არ აქვს ის კონკრეტული რაღაც მომენტი იმაში არ არის, რომ აი თქვა კლასიკა ეს ცალკე ნუ ამოწურული, თქვა არის რაღაც ისეთი ცალკე სფერო, თქვა ალტერნატიულად ცალკე სფერო. იმასაც აქვს თავისი ნიუანსები, ამასაც აქვს თავისი ნიუანსები და რა ვიცი, ჩემთვის ძალიან ადვილია, რომ ის ნიუანსების და ეს ნიუანსების თავის დროს და თავის ადგილას გავაკეთო რა. აი რაღაც სუპერ მარიოსის მომეჩვენა იცი რა. რაღაც პლაგინი ვიშოვე. ხო. თამაშების ხმებს იმეშობა და რაიმე ხო არა გაწყობილი. მე მგონი ახლა სიმღერას ვაკეთებ ხა.
შეიძლება კლიპიც გადავიღო თუ ძალიან არ დამეძა რა. ეხლა აპირებთ აი ამ იმაზე. ხო, ჯერ სიმღერა არ დაგვიმთავრებია. დღეს ვცადეთ ლაივში, ცოცხლად გავიკეთებინა, არაფერი არ გამოვიდა. აი გადაცემის ბოლოს ნიკუშა და ლევანი შემოგთავაზებენ რაღაც ერთ კომპოზიციას გავუკრავთ, ხო? დღეს. რა ვიცი, ხო. დღეს ერთ კომპოზიციას. ნუ ეს გადაცემის ბოლოს კი შემოვინახოთ, რომ მაყურებელიც ასე ვთქვათ დავიტოვოთ პირდაპირ ეთერში. ეხლა გვაქვს შტაბეჭდილება, პატარა რუბრიკა, სანამ ნიკუშას აზრი, რა თქმა უნდა, გამოჩნდება, ეს მე მაინც მაინტერესებს, ეხლა კიდევ ლევანს მინდა შენ დაგიბრუნდე. შენ ასე ვთქვათ, ვინ გაჩუქა ეს მუსიკალური სამყარო? რა ვიცი, ფაქტობრივად არავინ, იმიტომ რომ შენ ოჯახში ხა არავინ არ არის მუსიკოსი, არც ანათესაოში ხა ისეთი არავინ არ არის აბსოლუტურად. მაგრამ თავიდან რაც პიანინოს დავდიოდი 3 კლასი და მე შემთხვევით მოვისმენე Radiohead-ი. და მაგრამ რაღაც ამ მუსიკაში საერთოდ რაღაც ისე შეუმეყვანა ასე ვთქვათ და ნუ თავიდან ხა არ ვიცოდი რომ სადაც შეიძლება და ისე აკორდების სწავლა და ესე სიარული მასწავლებელთან უბრალოდ ვიცოდი ხა კლასიკური სკოლა არსებობდა საერთოდ და რაღაც მაგიტომ შევედი კლასიკაზე 5 წლებში ჩავიდა გიტარის, მე უკვე რაღაც ჩემი ჯგუფის ქონდა რაღაც თავიდან და რაღაც 2 წლის წინ ხო 2 წლის წინ უკვე მე გავისაინ ნიკა და გადავწყვეტეთ რომ დამიძახა და ნიკა, აი ახლა შენ ახლა პატარა სიუჟეტს შევთავაზებთ მაყურებელს. ანუ შტაბეჭდილება იმ ჯგუფზე იქნება ეს სიუჟეტი, რომელმაც შენზე შტაბეჭდილება მოახდინა და ამ გადაცემას ალბათ ვალერაც უყურებს, ახლა მამა შენი და ვალერა დღემდე უსმენს ბიტლებს თუ როგორ არის აქ? არა, მე რავა, ძალიან დიდი ხანი არ მინახე საერთოდ მუსიკისთვის მოესმინოს. ხო რა? მაშინ მაინდამაც ახილება არ წეწინა. და ორიოდეს სიტყვა მაინც ნირვანაზე, შენი დამოკიდებული. ნირვანა, იმიტომ ავირჩი ამ სიუჟეტის ნირვანა, რომ უბრალოდ ბავშვობიდან უსმენდი ბიტლსებს და პირველი რაც ცოტა ისეთი განსხვავებული მოვისმენი იყო ნირვანა და ცოტა გაოცებული დავrchi რა. ანუ რამაც მაგიტო ეს პირველი იყო. ცოტა შეარღია ბიტლების ხო? კარგად შეარღია ძალიან და მე გავიფანტე იქით-აქით მოვედი ყველაფერს. ხო. ასე იგი. პირველ ბიტსგი ამან მომცა. ნუ ბიტლსი დიდი ბაზა იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უკვე სხვა რაღაცა იყო. დავშტავ. კარგი, ვნახოთ მაშინ ახლა შტაბეჭდილება. ამ ჯგუფის გამოჩენამდე ხმის ჩამწერის სტუდიები ალტერნატიულ მუსიკას მხოლოდ გადასახადების ჩამოსაწერად იყენებდნენ, ხოლო მუსიკალურ მაღაზიებში მისთვის სპეციალური სექციები იყო გამოყოფილი. ეს იყო 1991 წლამდე. იქამდე ვიდრე ნირვანას ალბომი Nevermind გამოვიდოდა და ყველაფერს ყირამალა დააყენებდა. კურტ კობეინის მშობლები ერთმანეთს მაშინ დაშორდნენ, როდესაც ის 8 წლის იყო. მას ამასაკიდან უკვე ეტყობოდა დეპრესიული ხასიათი. თავდაპირველად კობეინი ბიტლსებსა და ჰევი მეტალს უსმენდა, მაგრამ იმის შემდეგ, რაც ამერიკაში პანკი აღმოცენდა, ამ მუსიკის დაკვრა დაიწყო. 1985 წელს კობეინი კრის ნოვოსელიკს შეხვდა და ჯგუფის ჩამოყალიბება გადაწყვიტა. თუმცა 2 წლის განმავლობაში ეს ჯგუფი ისევე ხშირად იცვლიდა ვოკალისტებსა და გიტარისტებს, როგორც სახელწოდებას. 1987 წელს კი გადაწყდა, რომ კობეინი იმღერებდა და გიტარაზე დაუკრავდა, ხოლო ჯგუფს ნირვანა ეწოდებოდა. ძალიან მალე ნირვანამ ხმის ჩამწერ კომპანია Sub Pop-თან გააფორმა ხელშეკრულება და პირველი სინგლი გამოსცა, რამაც ჯგუფის სადებიუტო ალბომის გამოცემასაც ჩაუყარა საფუძველი. 1989 წელს გამოვიდა დისკი Bleach, რომელიც 35,000 ეგზემპლარად გაიყიდა. მალე ჯგუფს ახალი დრამერი Dave Grohl შეემატა. სწორედ ამ შემადგენლობით გამოსცა ჯგუფმა ალბომი Nevermind და თანამედროვე როკ მუსიკა აბსოლუტურად შეცვალა. მასში შესული სიმღერა Smells Like Teen Spirit საერთაშორისო ჰიტად იქცა და ამერიკის ჰიტაღლუმის პირველი საფეხურიდან თვით Michael Jackson-ი ჩამოაგდო.
1992 წელსვე ალბომი Nevermind პლატინის დისკად გამოაცხადეს, ანუ ის 1 მილიონ ეგზემპლარად გაიყიდა. Nirvana-ს ასეთმა წარმატებამ არა მხოლოდ მუსიკალური ინდუსტრია, არამედ ჯგუფის წევრებიც გააკვირვა. 1992 წელს კურტ კობეინმა ცოლად მოიყვანა კორტნი ლავი და განაცხადა, რომ ბავშვს ელოდებოდა. ცოტა ხანში გავრცელდა ხმები იმის შესახებ, რომ კობეინი და ლავი ჰეროინის აქტიური მომხმარებლები იყვნენ. ეს ეჭვი მას შემდეგ გაძლიერდა, რაც ჯგუფმა 1992 წელს დაგეგმილი ყველა კონცერტი გააუქმა. ერთ-ერთ ჟურნალში ისიც დაიწერა, რომ კორტნი ლავი ნარკოტიკებს ფეხმძიმობის დროსაც იღებდა. 18 აგვისტოს ლავმა ჯანმრთელი გოგონა გააჩინა, მაგრამ ამის მიუხედავად მშობლებს სისტემატური პრობლემები ჰქონდათ ლოს-ანჯელესის ბავშვთა დაცვის სამსახურთან, რადგან მათ შეუფერებელ მშობლებად თვლიდნენ. საბოლოოდ 1993 წლის დასაწყისში კობეინს და ლავს ბავშვის აღზრდის უფლება მისცეს. სწორედ ამ პრობლემების გამო ვერ მოხერხდა 1993 წლამდე ახალი ალბომის ჩაწერა. ჯგუფის შესახებ სკანდალური ინფორმაციის გავრცელება არ წყდებოდა. კობეინი ნარკოტიკების ზედმეტი დოზის მიღების გამო საავადმყოფოში მოხვდა, თუმცა ეს ამბავი საზოგადოებას დაუმალეს. ცოტა ხანში კი თავად კორტნი ლავი გახდა იძულებული პოლიცია გამოეძახებინა, რადგან კობეინი აბაზანაში იყო ჩაკეტილი და თავის მოყვლით იმუქრებოდა. ამგვარი დეპრესიული მდგომარეობა მუსიკოს ხშირად ჰქონდა, ამიტომ კობეინი სარეაბილიტაციო ცენტრში მიაბარეს, მაგრამ ის კლინიკიდან მალე გაიქცა. კობეინს სამჯერ ჰქონდა თვითმკვლელობის მცდელობა. 1994 წლის 5 აპრილს კი ნირვანას არსებობას საბოლოოდ დაუსვა წერტილი. მან ცეცხლსასროლი იარაღით მოიკლა თავი. With the memories of the world. Who knows, not me. We never lost control. Your face to face, for the memories of the world. არაჩვეულებრივი წლები იყო სხვათა შორის მეც პირველად რომ მოვისმინე ეს ჯგუფი ჩემს ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა აი ნამდვილად აი ისე თუ უაღრესი და მე ვიცი ახლა ბევრი ჩემი მეგობარი ასევე თქვენი მეგობარიც უყურებს ამ გადაცემას და მათაც ნამდვილად ეს სიამოვნა ამ ჯგუფთან შეხვედა ახლა კი რა მაინტერესებს აი დღესდღეობით რას უსმენ თავისთავად რაღაც ალბათ გიწევს ახლა რა რადიოს ნაკლებად მაგრამ რაღაც CD-ები CD-ები ხო სახში მაქვს კომპიუტერში MP3-ები და სიმართლე ყველა მეზიზღება უკვე, მაგრამ აი ნუ ხო Radiohead-ი ერთ-ერთი ესეთი დამსახურებული ჯგუფი ჩემ თვალში. ეს პატივია და ხო ასე გადაჟღერდება. ჩემ MP3 folder-ში არის. კიდევ ვის უსმენთ? ლევან ფარელი. ხო სხვადასხვა ერთი ზანგი ბიჭუნა არის. ფარელ უილიამს. მაგას უსმენ ამ ბოლო დროს. ნუ ეს რაღაც უფრო კიჩია, თუ რაღაც შემთხვევით რა. ცოტა ჰიპ-ჰოპია. ისე ხო არ გიცდია. ეხა არც მამაშენთან გაიკეთებია პრინციპში ერთობლივი. თუ არა, რაღაცა არა. აი სპორტთან ხო არ გიცდია სიტყვაზე, ან პოპ მომღერლებთან. პოპია. იმიტომ რომ შენ ეხა ბრიტ პოპს უკრავ, ხო? არ ვიცი რა არის. რაღაც ინდია უფრო. Independent music.
დამოუკიდებლობა, დამოუკიდებლობა, რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობა ყველასაგან. აი მუსიკისგანაც მაგარი. და ხო არ გიცდია ვინმესთან დუეტი გაიკეთებინა. დუეტი კი არა, რაღაც ისეთი პროექტია სიტყვაში. მაგ ერთი სიმღერა აქვს მე მგონი ჩაწერილი. მე მგონი ერთი, ხო? სტრინგია ეგეთ ჯგუფი, საკმაოდ კაი ჯგუფია, ბრიტპოპს უკრავენ. აი, წინა გადაცემაში ბაკურ ბურდულთან ერთად რო იყო გიორგი მარი, ხო, სტრინგის გიტარისტი, მასთან ერთად. ეხაც რაღაც დავიწყეთ, მაგრამ ნუ მე ცოტა მარცხნივ ვარ და შევწყვეტეთ დროებით მეორე სიმღერის კეთება. პირველი რაღაც საკმაოდ ესეთი გამოვიდა, კაი მე მგონი. და სხვა ბევრთან მიცდიან, მაგრამ არავისთან არაფერი არ გამომდის. მოვდივარ ჯდებით, ხო რაღაც ეს აკორდები, ტექსტი, აი ტექსტამდე რომ მიდის საქმე უკვე იქ საშინელება ხდება და ვიშლებით სახლებში. ძირითადად ტექსტებზე ვინ მუშაობს? იმ საშინელებაში. საშინელებაში სიმართლე არც ერთი სიტყვა არ დაწერილა. აი გიგა მიხაბერიდესთან მისცე ერთად ვცადეთ. რაღაცა გავაკეთეთ, ბოლოს წიგნებს ვათვალიერებთ, რაღაცა სხვა არ ამოვიღოთ, არაფერი არ გამოვიდა. ლევან შენ რას უსმენ? ვიცი, ალბათ ძირითადად დროს მაინც რეპეტიციები რაღაც ერთად ვატარებთ, ალბათ ნუ ერთი და იგივე მუსიკას უსმენთ თითქმის. ნუ უფრო Radiohead-ს ეს მართლა ისეთი პირველი ჯგუფი იყო ჩემთვის, რომელიც მოვისმინე და მე მოვისმინე უკვე Nirvana და ეს ძველი ჯგუფების შედარებით. და ვიცი, ალბათ ისე განსაკუთრებულად კიდე მართლა ესე გამორჩეულად Pharrell მომწონს. დღესდღეობით. ხო ისეთია, სულ სხვა არ არის, მაგრამ კაი, ნიჭიერი ბიჭია და ეთყობა რომ რაღაცა გამოუვა მაგას. აი, ხო არ ფიქრობ რაიმე სოლო კარიერაზე, რომ აი სიტყვაზე კლასიკური მუსიკა პლუს კიდე რაღაცეებთან. აჰა, გასაგებია, შეიძლება ვფიქრობ კიდევაც, მაგრამ არა, ჩვენ ეგეთი ურთიერთობა არ გვაქვს. არა, ეგრე არ ვფიქრობ რაღაც ცალკე. არანაირად. თამეთმოდეს კლასიკა ეს უფრო ჩემთვის ისეთი არის რაღაც. მარტო რომ დავიჭდები, მაშინ მირჩენია ყოველთვის ხარ როგორც ასეთი რომ რაღაც გავაგრძელო ძალიან ისე რომ აი ბოლომდე თქვა კლასიკოსი გამოვიდე, ნამდვილად არ ვაპირებ რაღაც ეგეც. ჩემთვის მომწონს უბრალოდ ძალიან. მაგრამ ისე ცალკე რაღაც ჯგუფი მქონდა და ეგ იყო და ეგ. დანარჩენი უკვე აგე სხვათა შორის სტუდია გქონდა ჩვენ რაღაც პადუალში. ერთხელს მივედი სტუდიაში და აი გუშინ რაღაც ჯგუფმა სიმღერა ჩაწერა მითხრეს და მოვისმინე და ისე მომეწონა გიტარის პარტია რომ გადაწყვიტე გამეგო ვინ არის ამ ჯგუფის გიტარისტი და აღმოჩნდა ლევანა. მქონდათ ადრე სტუდია რაღაც ფანზაი ეგეთი და ეგ ჩავწერეთ პირველი სიმღერა საერთოდ რაც რამე ჩაგვეწერა იმ ჯგუფთან ერთად ოღონდ. და იმის მერე ნუ ნიკაც იქ იყო ხოლმე კოტე კალანდაძე და იმასთან ერთად რაღაცას მე გავიცემ თქვენ ერთმანეთი. ახლა ვინ არიან ჯგუფის წევრები? მე ლევანი. დათო სვანიძე ბას-გიტარა, ჩვენი რადარა და გუფი მაგალათია. გურამა მაგალათია. დასახმა. ბახალა არა ჯგუფში. გავაგდეთ დინხანია. გააგდეთ. ბახალა ჯგუფიდან გააგდეთ. კლიპებზე ვინ მუშაობს? აი კლიპებზე. ერთ კლიპზე, ორ კლიპზე მაგ მე ნამუშევარი და ერთი ეს overgok ვიდეო შავ-თეთრი კლიპია. ეს უბრალოდ მაშინ არც იყო Young Georgian Lolita-ს, უბრალოდ რაღაც სიმღერაც არ არის, რაღაც ერთი კუპლეტია. რაღაც გავაკეთე, უბრალოდ რაღაცებს ვიღებთ და დავამონტაჟე, რაღაც კაი გამოვიდა რა. და საერთოდ ერთი მეგობარი მყავს ძიმა მესნიკოვი. Привет, Дима. და ისე მიკეთებს ხოლმე კლიპს რა. ეს Windows-ი, Diма. აი Windows-ი არის ძიმას გაკეთებული და კიდე რამოდენიმე აქ გაკეთებული. სიმღერას ვაძლო და ერთ კვირაში მოვა დისკს მომცემს, აი ეს კლიპს. რა ძიმა მიასიკავ. მოძებნე ძიმა მიასიკავ უთანდეთ. მუსიკა თუ მოეძონება აუცილებლად გაიკეთებ. ეხლა კი Windows Bill Gates დაუწერა ეს ძიმა მიასიკავმა გამოაცხო თუ შეძლო თუ როგორ და ხო.
front right, front left, center, rear left, rear right, rear left, right, rear left, rear right, subwoofer, rear left, rear right, rear left, right, rear left, rear right, subwoofer, subwoofer, ეს აბსოლუტურად შენი გაკეთებულია, ხო? მუსიკა? ხო, მუსიკა. ხო, Bill Gates დაუწერე, მეთქი ფულს მომცეს რაღაც და. ხო. მაგრამ არ გამიგზავნე შეიძლება მუსიკა. არა, არა, აბსოლუტურად ის- გაუგზავნე ხა ვინ ისეთია, რა ქვია, რაღაც 5 წუთში უბრალოდ იდეა მქონდა რომ Windows-ის ხმებით გამიგდებოდა მუსიკა. და მეთქი აბა დავტესტავ, მოვსინჯო როგორ გამოთქო რა. და ეს გავაკეთე 5 წუთში რა. და დარჩა, მე დამბეზარა ახლის გაკეთებოდა და დავტოვე. აბსოლუტურად გაუგზავნე Bill Gates და ვინც შეიძლება იმან გამოგიგზავნოს რა პლაგინები. ო, პლაგინებსაც თან ახმოვ. ხო, ну რა თქმა უნდა, რატომაც არა. აი რა გაღიზიანებს ყველაზე მეტად მუსიკაში? მუსიკაში? თუ გაღიზიანებს ეს მამა. საერთოდ რაც მაღიზიანეს ის არ უსმენ იმას რა, არ მეხება. მაგრამ ნუ მაინც ასეთი ისე გიზოს. კი მიწევს ხოლმე და მაღიზიანებს ერთი და იგივე სიტყვები. ნუ აი რომ ნუ ეს ყველას აღიზიანებს მე რომ ტირიან ცოტა. და ერთ და იგივე სიტყვებს რო ხმარო მე ხოლმე. და ნუ პრინციპში პაპსა მაღიზიანებს, პოპი არ მაღიზიანებს, პაპსა მაღიზიანებს რა. შეიძლება? როდის ალბათ ну ძირითადად ქართული მუსიკიდან ეს თოვდა და დაღამდა და გათენდა როგორც ყოველთვის. ხო. და რა ვიცი, ისე განსაკუთრებულად არაფერი. იმიტომ რომ ყველანაირი მუსიკიდან რაღაცას მაინც უსმენ. ფაქტობრივად შეიძლება შემოთავაზებაც რო იყოს, ალბათ ითანამშრომლები კიდევაც, ხო? ეგა. არა, ну ერთი არის რომ იმას უკრავ და მეორე არის რომ უბრალოდ უსმენ. იმიტომ რომ ეხლა განსხვავება რომ ეხლა მასე ვერით რომ ახან არ მაღიზიანებს, ესე იგი შეიძლება ის მუსიკა დაუკრა კიდეც. ჯერ ერთია იმაზე რომ ცოდნაზე ეხლა რომ იმ მუსიკას სხვანაირი ცოდნა უნდა და აი კოშეროს თქმისა არ იყოს პაპსას უფრო ისეთი ცოდნა უნდა რა. რაღაცნაირად უნდა იცოდე პაპსის დაკვრა და არ ვიცი ეს პაპსის დაკვრა. პაპსის დაკვრა. არ გამოვა. ცოტა რთული. ჩვენ გვაქვს პატარა ესეთი პატარა რუბრიკა ხულიგანი ქვია. ხულიგანიო. ხულიგანიო. რომელიც უშუალოდ ამ შემთხვევაში შენ გეხება დიგუშა და ახლა ჩვენ ნახავთ მას. მე ვნახავთ კიდევ მეორე კლიპს სახელწოდებით Over და Over-ს შემდეგ იქნება Live და მე იქნება Game Over.
პირველად მე რო შევხედე კაჩაროს დინამიკთან იყო ჩაკუზული, სადღაც ვიღაც მიჩუჭკნული ვიღაც ტიპი, რომელსაც თავზე ეხურა Green Day-ს ქუდი. მოვიდა და ესო ლუდი დამისხიო რა, ლუცვავდი ჩვენ და ლუდი ხელზე დამისხიო, იროკეზის გაკეთება მინდა. ესე გავიცანი დაუსხეს, ლუდი გაიკეთა, იროკეზი წავიდა. ყველაზე აქტუალური სახელი არის ქერა. ბოტკინთან ასოცირდება კიდე. იმდენ დადებითი რაღაცნაირად რომ ხეცი პირველი რაც ხდება თვალში რომ მართლა რაღაც ყველაფერს ვწკნის. სულ აწებებს ტელეფონებზე, რაღაცებზე, რაღაც ნაკლეიკებს, სტიკერებს, რა ხან სკოჩს. მაგის დიზაინი. და იმისთვის აწებებს რომ მე გაბრწყნას. მე გავწქენდეთ პაჭკები. რა ყვხვდებით ხოლმე ერთმანეთის პაჭკებით ვინ ნახა დღეს ნიკა, ხეთ ყველა გაბრწყნილი არის ხოლმე აბსოლუტურად. ვერ ვიტყოდი რომ დისციპლინირებული ახალგაზრდაა. ხო იცი რომ ფანჯრას რო დაარტყი გაწყდება და ეს ვერ ხვდება ეგეთ რაღაცებს. არა, გაწმოსრებულია, მაგრამ კომპიუტერთან მონიტორი შეიძლება ჩამოაგდეს, რაღაცა გავის, ყველაფერს აფუჭებს მოკლედ რა. რა ოკეი, ო, სიმღერა წავშალე. სცენაზე ძალიან ბევრი რაღაცა ხდება. რაღაცა სიგნობს, მოკლედ ყველანაირად ისე თავისუფლად იქცევა. შეიძლება სცენაზე მუმიები გამოჩნდეს, შეიძლება ნიკამ გაიხადოს. გოგოები გულის წასვლები რაღაცები არ ყოფილა, მაგრამ გახსნილია ბოლომდე ყველაფერი შეიძლება ამისთვის სცენაზე როცა დგას. პლასტიკა აქვს ძალიან ესეთი ნიკას რომ მე მგონი რაღაც განსაკუთრებული. ის რაღაცებს აკეთებს ხოლმე. ბოლო კონცერტ დაამთავრა, იმიტომ რომ ახტა და აი დაასკრა სცენაზე. ვიღაცა მეთქვეს რომ слушай, видел как он падает, такой талантливый мальчик. საყვარელი. აი ეს შორიდან საყვარელია ყოველთვის. უყვარს სიროკი და უყვარს ტუტუ. იმიტომ რომ ტუტუს უყვარს სიროკი. როგორ არ ჭამს, თელი დღე ჭამს რაღაცებს უსნავს. მაშინ არ მქონდა სურვილი საქართველოს ჩამოსვლის და ეს რომ ნახე მეთქი რაღაცა ხდება და აი 2 თუ 3 კვირით ჩამოვედი მაშინ სპეციალურად. რაც ავანგარდ პოპივით გამოვიდა, ჩემ არ გავს ჩემ მოქმედებას. ეს ძალიან საინტერესოა რა საკუთარ თავზე ეს შეფასებებს. პირველად ნახე კიდე რაღაც. რომელი მოგეწონა? ხულიგანები. ხულიგანები ესები. ლიდერი ხარ ნიკო, შე როგორ ფიქრობ? არა. მაგრამ გიწევს მაინც. ხო, მიწევს და ძალიან არ მომწონს რა რომ მიწევს აქ რეპეტიციებს რაღაცას რომ აუ შენ ეს გააკეთე, შენ ეს გააკეთე. აი ბოს მეძახიან რა ჯგუფში. ნუ მე кайფები ამ. მიწევს აუ აწყე გიტარა, რა სუყირიო რაღაცებს. ხო და არ მომწონს, მინდა რომ რაღაც ამათნაირად ვიღაცამ დამიხვიროს ცოტა. ვერ ვხედავთ მაინც ბოსია ახლა. ვათამავებთ. ეს სამშაბათ როგორ მუშაობ მასთან? თუ სექტურის წარმოადგენს თუ არა? არა, პირიქით. რაღაც, ნუ თქვა რეკავს ან რაღაც რეპეტიციას ნიშნავთ. ნუ უფრო ხშირად არის ხოლმე რომ რეკავს და თქვა სახში რაღაცას ვაკეთებ. ნუ მივიდივარ ძალიან წყნარად ვჭდებით. და რაღაც მანახებს რა დაიწყო, ნუ ეს კომპიუტერში რაღაც აწყობილი უკვე, მე ნუ აქ გიტარის პარტია აქ რა არის ჩასწრე ასე, ნუ ჩემი აზრით რომ მოისმენს, იმიტომ რომ ყურია იჩვევა სულ ერთ და იგივეს რო უსმენს ერთი ადამიანი და გავუჩ ძალიან მშვიდად წყნარად რეპეტიციებზეც ფაქტიურად ეგრე, ხო? თუ ცოტას ხანდახან რეპეტიციებზე ვაბრაზებთ ხოლმე. და ნუ გვაბრაზებს ხოლმე. მაგაბრაზებთ? მაგრამ მაინც საერთო ჯამში ძალიან ისე მშვიდად წყნარად. ისე შენ პირველი მიდიხარ ხოლმე რეპეტიციაზე, თუ ესენი ხდები? არა, ჩაოლებრივად რა, როგორც ყველა ვაგვიანებ ხოლმე ხანდახან. ხო ის არ მაქვს, რა პირველიდან მივიდე დავხდები რაღაცა. აი ლევანა ეხლა გვექნება ჩვენ კლიპი Over. ეს ეს ძალიან ძველი კლიპია. Это было в 90-х. в прошлом веке. Ты შენ თვითონ გადაიღე, მე რამდენი საათი? ეს მე და ჩემო მეგობარმა მირიან შენგელაიამ, პროფესიონალი ოპერატორია.
და მე დავამონტაჟებული ჩემია თავიდან ბოლომდე. და შენ თვითონ მონაწილეობ კლიპში? მე მგონი კი. ყველა ჩემ აი იმ დროს ვინც მეგობრები ვიყავით, სამეგობრო, აი უბრალოდ ჩვენი დღეებია გადაღებული. არაფერი ისე დადგმული. ხო. არ არის. ჩვენ ცხოვრება რაღაც 1-2 დღეა გადაღებული რაღაც. ეგ არის და დავამონტაჟეთ. ეგ არის და დავამონტაჟეთ. რა კი დავამონტაჟეთ, ამიტომ ვაჩვენოთ კიდევაც. აი ეს მეტნაკლებად პოპულარული როცა ხარ, მაინც ასე თუ ისე ყავს ფანები, ეს მეგობრების გარდა, ხო? ეხლა მეგობრები ცალკეა, ისინი გულშემატკივრებენ და ასე შემდეგ, მაგრამ აი ფანები თუ საერთოდ ყავს და თუ ყავს, აი რა ასპექტში მჟღავდებიან, გირეკავენ სახში ან კარებზე გიწერენ, ნიკა მიყვარხარ თუ კარებზე არ მიწერენ, მაგრამ მირეკავენ, მე მგონი ყველას ურეკავენ. აჰა. ახალგაზრდა ბიჭებს, ახალგაზრდებს არის ხალხი. ინახება ხალხი, ვიღაცას რო ურეკავენ სულ. ხო და რა ვიცი, ხა იმის ბრალია რომ მუსიკოსი ვარ, მაგიტომ მირეკავენ, არ ვიცი. და ისე ფანები არ ვიცი, აი არ მაგას მაგას ვერ არ გქო, ხო მუსიკის გამო გირეკავენ თუ არა, მე კი მეორებიან ხოლმე რომ რაღაცა შენი მუსიკა მოსმა რაღაცა. არ მჯერ მაგათი. არა. ხო არა, რა ვიცი, ესეთი მაინც ესეთი ჭიდრო კონტაქტი არ მაქვს ჩემ ფანებთან და არ ვიცი ვაში მყავს ფანებს რა. აი წარმოიდგინე რომ აი კონცერტს აძლევ და რაღაც ისეთი მინიმალური თანხა ღირს შენ კონცერტზე ბილეთი. აი მაინც როგორ ფიქრობ, აი რამდენი ადამიანი მოვა Young Georgia Lolitas მოსასმენად? აი ბოლო კონცერტზე იყო 350 კაც რა ძალიან გამიკვირდა. არ ვიცი ჩვენ მქონდა კონცერტი ნებას SSR-თან ერთად, კოდგან. ხო. რა ვიცი, ჩემი გულს მოვიდა, თემად გულს. ალბათ ერთობრივი. პრინციპში ერთნაირი თითქმის ერთნაირი მუსიკას ერთად ვიწყებთ მე და კოტე. და ერთნაირი გემოვნება გვაქვს, ერთნაირად გამვითარდეს და ნუ ერთი სმენელი ყავს რა, რაღაც გამოცდილების გარშე. ხო,
ხო და ამიტომ ხო არ გეგმო მაინც რომ ეხლა ზუსტად გაარღვია ის 350-დან რამდენი იყო? სხვა შეიძლება ერთი პრობლემა გვაქვს. ხო. ადგილი ვერ პოც საერთო კონცერტი გავაკეთოთ. და იქ სადაც ჩაატარეთ? ცუდი აკუსტიკა. მაინც არ მოგეწონა. ხო, აი, რაღაცები იყო, რაც არ მომეწონა. ხო. აი ესეთ პრობლემები. ეს კარგი ადგილი სად არის თბილისში იმისათვის რომ კონცერტი ვიცი? აი, აჭარა მუსიკ ჰოლში მომეწონა ძალიან დაუკარით. მაგრამ ეს ადრე იყო რა. ადრე ანუ ახალი გახსნილი იყო დაუკარით. ეხლა ფიქრობ რომ ეხლა უფრო კარგად დავგრავს აჭარაში, გამოვიყენებთ ამ Magic Box-ს. Magic Box-ები. დღეს რას შეგვისრულებთ? დღეს ვაპირებდით ერთი ახალი სიმღერის დააკვრას, მაგრამ რაღაც გადავიფიქრეთ ახალ, რაღაც მიზეზების დაგამო, ვერ ვიტყვით სხვენია. და დაუკრავთ ძველ სიმღერას, გადაკეთებულ ვარიანტს აკუსტიკურს Hollywood. რა ქვია? Hollywood. amigos, ამით მე გემშვიდობები. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ზარმატებულ ღამეს, დილას და ასე შემდეგ. გისურვებთ, შევხვდებით მალე კვირას ამის 11 საათზე გადაცემაში Souls. მე გიტოვებთ Young Georgian Lolitas. Adios. That's why I'm writing you. Everything around me. Got a sofa, picture of you go. Given in my hand. I'm so far away from you. But we feel the same side of it. I'm so far away from you. I got my Hollywood. You know that I can bet you are thinking of me in the middle of a day.